უყურებთ, მაგრამ ვერ ხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. Всем чудеобиса кламогесалмებით მე დაგიბრუნდით მთავარი თემით მთავარ სტუმრებთან ერთად ეთერში გადაცემა ჩვენ აქ ვართ. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ 12 სექტემბერს მთავრობის ღთომის დაწყებამდე განაცხადა, რომ იხილება პროექტი, რომელიც თბილისში აუტისტური სპექტრის მქონე მოზარდებისა და ბავშვებისთვის სარეაბილიტაციო ცენტრის შექმნას გულისხმობს. კერძოდ მისი თქმით, სახელმწიფო უსასყიდლოდ გადასცემს მთავარ ანგელოზ გაბრიელისა და პეტრე მოციქულის სახელობის ფონდს მიწის ნაკვეთს, რომელზე ცენტრი 30 ბენეფიციარისთვის აშენდება. ჩემი გადაცემის სტუმრები დღეს არიან ფონდის წარმომადგენლები სოფიო ფრანგუაშვილი და ვატო ბარათაშვილი. ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2912188 2912188. აქტიურად თქვენ მზადვართ ნებისმიერ თქვენს დასმულ შეკითხვაზე თემასთან მიმართებაში გავცეთ პასუხი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. აქვე აღნიშნავ, რომ 22 ოქტომბერს გამართება მთავარ ანგელოზ გაბრიელის და პეტრე მოციქულის სახელობის ფონდის პრეზენტაცია და სანამ პრეზენტაციაზე ვისაუბრებთ, ზოგადად რა საკვირველია, უნდა ვისაუბროთ ფონდის დაფუძნების მიზანზე. რა იყო ფონდის დაფუძნების მიზანი, გისმენთ სოფო? მოგესალმებით ნინო, მივესალმებით თქვენს მსმენელს და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. მოგეხსენებათ, ჩვენ საზოგადოებაში აუტიზმის ცნობადობა ძალიან მწირია და არც არსებობს სივრცე, სადაც ბავშვები და მოზარდები მიიღებენ მათზე მორგებულ მომსახურებას, რომელიც მოიცავს მთელ რიგ ჩამონათვალს და სწორედ აღნიშნული მიზეზი გახდა მთავარ ანგელოზ გაბრიელის და პეტრე მოციქულის სახელობის ფონდის დაფუძნება. და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მის დამფუძნებელს და დირექტორს, ქალბატონ თამარია რაჯულს, რადგან ის გახლავთ სწორედ ამ ორგანიზაციის სულის შემდგომელი. მივესალმებით თამარს და მივესალმებით მთელი თემის სახელით მინდა მადლობა გადავუხადო მას და აქვე აღნიშნო, რომ ეს მართლაც საქვეყნო საქმე კეთდება. ფონდი იწყებს სარეაბილიტაციო ცენტრის მშენებლობას სახელწოდებით პეგასი. დიახ, კი ბატონო. რომელიც მოიმსახურება აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებს და მოზარდებს, რა თქმა უნდა, მსოფლიო სტანდარტების დაცვით. დიახ, და ეს რასაკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი ხდება მსოფლიო სტანდარტების დაცვით. კარგი, და მე სოფო მაინტერესებს ზოგადად, რამდენად მნიშვნელოვანია ბენეფიციარებისთვის აი სოციალიზაციის პროცესში მსგავსი ცენტრების არსებობა? ეს არის ძალზედ მნიშვნელოვანი, რადგან სარეაბილიტაციო ცენტრი პეგასი პირველი იქნება საქართველოს მასშტაბით, რომელიც არამარტო უნარჩვევების შესწავლა დასწავლაში დაეხმარება ბავშვებს და მოზარდებს, არამედ იზრუნებს, რომ ამ ადამიანებმა მაქსიმალურად შეძლონ საზოგადოებაში ინტეგრაცია. დიახ, და ამ კუთხე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როდესაც საუბრობთ ცენტრზე, რასაკვირველია, ცენტრი იქნება არაერთი სერვისის მიმწოდებელი და რა სახის სერვისებს შესთავაზებთ ბენეფიციარებს? ნინო, ცენტრი იქნება აღჭურვილი უახლესი მოწყობილობებით, რაც მოიცავს, ანუ სენსორულ ოთახებს, სხვადასხვა სახის თერაპიებისთვის საჭირო ინვენტარით იქნება აღჭურვილი, საცურაო აუზი და სპორტ დარბაზი, რაც ძალზედ მნიშვნელოვანია, ხო, მოგეხსენებათ? დაკომპლექტებული იქნება პროფესიონალთა გუნდით, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ბენეფიციარებს შევთავაზოთ ყველა საჭირო თერაპია ერთ სივრცეში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ეს ყველა თერაპია იქნება ყველა ერთ სივრცეში. დიახ, კი ბატონო. რაც არ არსებობს პრეცედენტი საქართველოს მასშტაბით. დიახ, და თქვენ ახსენეთ, რომ ყველა საჭირო სერვისი და ზოგადად როდესაც საჭიროებებზე ვსაუბრობთ, ბატონო, რასაკვირველია, ეს საჭიროებები უნდა იყოს მორგებული ბენეფიციარებს და სწორედ ამ მიმართულებით უნდა ვისაუბროთ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს, რომ მათ საჭიროებას იყოს ყველაფერი, ყველა სერვისი მორგებული. პირველ რიგში მოგესალმებით, ქალბატონო, თქვენ, ჩემს თქვენს მენელს. ის არის ახლა უშუალოდ თქვენს შეკითხვაზე. კი ბატონო. დავა ბენეფიციარებისთვის ზოგადად ძალიან საჭიროა, რომ არსებობს სერვისები, რომლებიც იქნება მათ საჭიროებს მორგებული. რა თქმა უნდა, ასევე უნიშნულოვანესია ინდივიდუალურად შეფასდეს ყველა ბავშვი, მოზარდი და მათთვის მოხდეს მორგება. ამ სერვისების მორგება, რომლებიც კონკრეტულად ამ ადამიანებს დასჭირდებათ და მათ საჭიროებს. დიახ.
და ზოგადად აი მუშაობთ თუ არა უკვე ამ მიმართულებით, იმიტომ რომ როდესაც სერვისებზე ვსაუბრობთ და მათ მორგებაზე, ხო, ხშირად რაღაც გარკვეული პრობლემები იჩენს თავს და აი მუშაობთ ამ ბატონ აი ამ მიმართულებით უკვე, ანუ თქვენ ახსენეთ სოფომ ახსენა ის, რომ სოფლიო სტანდარტს არის ეს ყველაფერი მორგებული და მუშაობის პროცესში ხართ თუ არა? რა თქმა უნდა, ნინო, ჩვენთან გადამზადება უკვე დაწყებულია. ჩვენ ვამზადებთ ადრეული ინტერვენციის პროგრამით ფსიქოლოგებს. მოგესალმებით, ადრეული ინტერვენცია ეს არ არის, რომელიც მოიცავს მხოლოდ ცენტრში მუშაობას და აქედან გამომდინარე შეგვიძლია რომ ცენტრის აშენებამდე შევძლოთ რომ ცოტათი მაინც შეუმსუბუქოთ მშობლებს ეს არსებული სირთულეები, რასაც ყოველდღიურ რეჟიმში ეჩეხებიან. ასევე ფონდის ფარგლებში მიმდინარეობს სხვადასხვა თერაპიები და აქტივობები, რა თქმა უნდა, ესეც აბსოლუტურად უფასოა და ესეც უნდა აღნიშნოს. აუცილებლად. და რაც მნიშვნელოვანია, ინტენსიური ურთიერთობა გვაქვს აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების მშობლებთან და ჩვენ ამ თემაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ამ პროცესში ზოგადად როდესაც ვსაუბრობთ შედეგზე, გუნდური მუშაობის პრინციპი დებს შედეგს და მშობლების ჩართულობაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ და სოფო მაინტერესებს სახელმწიფო პროგრამაში ჩართვამდე რამდენ ბენეფიციარს მოემსახურება ცენტრი? ცენტრი გათვლილია 230 ბენეფიციარზე, სანამ მოხდება მათი სახელმწიფო პროგრამაში ჩართვა და უზრუნველყოფს მათთვის საჭირო თერაპიებში ჩართვას სრულად უფასოდ. ეს იქნება მხოლოდ 230 ბენეფიციარზე. მიუხედავად ამისა, რომ მხოლოდ მე ახორციელებს აუტიზმის მქონე ბავშვთა პროგრამას, მოგეხსენებათ, რომ უამრავი ბავშვია დღესდღეობით მომლოდინეთა სიაში. და რა შეიძლება ამ თემაზე ცენტრის ფარგლებში, რაც კიდევ მნიშვნელოვანია, იარსებებს ტრენინგ სკოლაც, ნინო. მეტიახ და აი მაშინ განვმარტოთ მსმენელს, როდესაც საუბრობ ტრენინგ სკოლაზე, ანუ როგორ იმუშავებს დაუშვათ ტრენინგ სკოლა, რა იქნება, ანუ საუბარია დაუშვათ პედაგოგების და ტრენინგებაზე, ბავშვების ბენეფიციარების და ტრენინგებაზე, სპეციალისტებს მოიწვევთ უცხოეთიდან? აუცილებლად ჩვენ გვაქვს და მიდის მუშაობა ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან და ყველა ჩვენთან არსებული ტრენერი აუცილებლად გადამზადდებიან. და აი ზუსტად უცხოელი ტრენერების გადამზადებაზე მინდა რომ ვისაუბროთ ახლა. უცხოელი ტრენერების მიერ და ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ ანუ პეგასი იყოს საერთაშორისო დონის რეაბილიტაციო ცენტრი, რომელიც იქნება კონკურენტუნარიანი მსოფლიო ცენტრებს შორის. და ჩვენ გარგახანია, რა თქმა უნდა, მუშაობთ უცხოელ პარტნიორებთან ერთად ამ თემაზე. დიახ, და როდესაც ჩვენ ვამბობთ და თქვენ აჟღერებთ უფრო სწორედ იმას, რომ კონკურენტუნარიანი უნდა იყოს, ესე იგი გეგმავთ ისახავთ იმას, რომ ჩამოვლენ დაუშვათ და სხვა ქვეყნის ბავშვებსაც და დაუშვათ მოზარდებს, შესთავაზებთ სერვის, რომ დაუშვათ გაიარონ თქვენთან. ეს რა თქმა უნდა სამომავლო გეგმებშია, იმიტომ რომ ჯერჯერობით მხოლოდ ანუ ჩვენთან არსებული ბავშვები საქართველოს მასშტაბით, ანუ რეგიონებზე გადავალ დიახ, გადახვალთ რეგიონებზე, დიახ. ამ მიმართულებითაც ვიმუშავებთ აუცილებლად. კი ბატონო, მსმენელია ხაზე, მოგესალმებით. დღემშვიდობისა. მოგესალმებით. დიახ, მოგესალმებით თქვენ სტუმარს. ნაწილობრივ პასუხად ჩემ კითხვას, მაგრამ მაინც მაინტერესებს. სრულად არის აღრიცხული საქართველოში რამდენი აუტისტი ბავშვია და ალბათ მოცვაცო და რთულია და აი მაინტერესებს რა ნიშნის მიხედვით არჩევთ უკვე პირველი 250 ბრძანი თუ არ მეშლება რიცხვი და საერთოდ რა ვადაშია ეს მოსახურება გათვლილი, თქვა გრანტები შეზღუდულია და ზოგადად ეს დახმარება რა ვადაშია? დიახ, ალბათ თუ შეიძლება მე გაგცემთ ამაზე პასუხს, რა შეეხება სტატისტიკას. თქვენ ალბათ კარგად მოგეხსენებათ ის, რომ როდესაც სახელმწიფომ უნდა დაინახოს, ანუ სტატუსის მქონე უნდა იყოს ბენეფიციარი იმისთვის, რომ სახელმწიფომ დაინახოს. კონკრეტულად როდესაც ვსაუბრობ ზოგადად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებზე და მოზარდებზე, ნუ დაახლოებით მონაცემებით ესე 2015, 16, 17 წლის მონაცემებით 10000-მდე არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვი. რა შეეხება დაუშვათ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებს და მოზარდებს, ჩვენ მაინც უფრო შეგვიძლია ზუსტი სტატისტიკა, რადგან არ არის პროცენტული მაჩვენებლით ვიმსჯელოთ, ანუ სადღაც დაუშვათ 2%, შეიძლება მე სამწუხაროდ ზუსტ პასუხს ვერ გაგცემთ. და რა შეეხება მომლოდინეთა
არიქს, მაინც უფრო ეს შეკითხვა ალბათ ჩვენთან არ იქნება ამ კონკრეტულ შემთხვევაში, იმიტომ რომ რაც შეეხება ხო პეგასის ფუნქციონირებას, ანუ ეს ცენტრი მიწა გადაეცა და ცენტრი აშენდება 2 წელიწადში, ხო მართალი ვარ ხო? კი ბატონო, 2-დან 4 წლამდე და შემდეგ უკვე როდესაც დაიწყება, ანუ ბენეფიციარებისთვის სერვისების მიწოდება, აი იქიდან დაიწყება ათვლა და ნუ მე იმეც ვიტოვებ, რომ მომლოდინეთა რიგი იმ პერიოდისთვის უკვე შემცირდება და პეგასი უკვე უზრუნველყოფს, რომ ფაქტიურად ყველა ბავშვისთვის თუ არა, უმრავლესობისთვის, ისე პროცენტებით თუ პროცენტული მაჩვენებლებით ვისაუბრებთ, რომ იყოს სერვისის მიმწოდებელი. გისმენთ ქალბატონო, ხართ? კარგით. Ну მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ ეტაპზე მაინც დავაკმაყოფილეთ მსმენელის პასუხი. კარგით. როდესაც ჩვენ საუბრობთ ზოგადად უცხოურ გამოცდილებაზე, ანუ ფონდის წარმომადგენლებმა რასაკვირველია გაითვალისწინეს და გაიზიარეს უცხოეთის გამოცდილება. Მე ვიცი, რომ თქვენ არაერთ ქვეყანაში იყავით, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი და აი თუ შეგიძლიათ მაგალითები მოიყვანოთ, დავშოთ სად იყავით, რომელ ქვეყანაში. Მე ვიცი რომ დავშოთ, ეს გახლავთ საბერძნეთი, სომხეთი, უკრაინა, აქტიურად თანამშრომლობთ. დიახ, აქტიურად თანამშრომლობთ უცხოელ წარმომადგენლებთან და ჩვენს პარტნიორებთან და იგეგმება კოალიციის შექმნაც ამასთან დაკავშირებით, რომ გავერთიანდეთ, ესე ვთქვათ. დიახ, და რაღაც მოხდა ინფორმაციული გაცვლა, ესე ვთქვათ. დიახ, მოწვეული ყავს მოგეხსენებათ, თქვენ აღნიშნეთ, რომ 22 ოქტომბერს გამართება პრეზენტაცია. კი ბატონო. და მოწვეული ყავს ეს სტუმრებით და კიდევ ალბათ ახალი ინფორმაციებით, ესე ვთქვათ, იქნებიან გაჯერებულნი და რაც იქნება სამომავლოდ პეგასისთვის, ესე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი. დიახ, და როდესაც ზოგადად დიახ საუბრობთ აუტისტურ სპექტზე, მოდით კიდევ ერთხელ ვუთხრათ მსმენელს, რაზეა საუბარი. ანუ ეს არ არის დაავადება, ეს არის მდგომარეობა. და ნუ როგორც ახ სამედიცინო ენით რო ახსნათ, ეს არის ნერვული აშლილობა. ხომ მართდები? ზუსტად. დიახ, ეს არის ნერვული აშლილობა. ნერვული აშლილობა და რაც შეეხება ამ მდგომარეობას, ანუ აბსოლუტურად შეიცვალა მიდგომა. მოდით ახლა რო ვისაუბროთ დაუშვათ თუნდაც საზოგადოების ცნობიერებას, ანუ ინფორმაცია უკვე გადის, ინფორმაციული ვაკუუმი აღარ არის. მიხედავთ იმისა, რომ ძალიან ბევრი პრობლემა აღინიშნება, მაინც მიდგომა მაინც შეიცვალა და ეს მოდით ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციების დამსახურება ძალიან დიდია. კი ბატონო, ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვნად მუშაობენ. მნიშვნელოვნად მუშაობენ, ძირითადად საზოგადოებაში. კი ბატონო, არასამთავრობო დამფუძნებლები, კონკრეტულად ახლა აუტისტურ სპექტზე ვსაუბრობთ, არიან მშობლები და ისინი არიან თან სწორი მართებული ინფორმაციის მიმწოდებელი სახელმწიფოსთვის და ზუსტად სახელმწიფოც გააქტიურა არასამთავრობო ორგანიზაციებამ, ანუ სახელმწიფო აქტიურად უკვე არის ამ პროცესში ჩართული და მე გადაცემა დავიწყო სწორედ პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ეს უკვე დასტურია იმისა, რომ გაეროს კონვენციის რატიფიცირების შემდეგ იმპლემენტაციის გზაზე, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი პრობლემა, მაინც ნაბიჯ-ნაბიჯ ეტაპ-ეტაპ სახელმწიფო უკვე შეიძლება თქვას, რომ ასრულებს თავის ვალდებულებას, თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ პრობლემები არ გვაქვს, ჩვენ კიდევ დიდი გზა გვაქვს გასავლელი, თუმცა ხა ძალიან დიდი დრო აღარ დაგვრჩენია. რაც შეეხება პრეზენტაციას, ჩვენ უკვე დასაწყისშივე ვახსენეთ 22 ოქტომბერს თავარანგელოს გაბრიელისა და პეტრე მოციქულის სახელობის ფონდის პრეზენტაცია გამართება და ასევე პეგასის მშენებლობის, რაც მნიშვნელოვანია. პეგასის მშენებლობის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი ბატონო, და აი ზოგადად მსგავსი ცენტრები რასაკვირველია მსოფლიოში არის, ანუ ეს რომელიმეს ანალოგი იქნება? იცით რა არის ანალოგი? ესე ვერ ზუსტად არა, მაგრამ რა თქმა უნდა ყველა ის პირობა იქნება შექმნილი, რაც იქნება ჩვენი ბენეფიციარებისთვის საჭირო. ანუ ყველა თერაპია, რაც მათთვის იქნება საჭირო, იქნება მათზე მორგებული და არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კარგით, მე ამ თემით რეკლამის შემდეგ სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით, ასე რომ დაგველოდეთ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ.
მადლობა მოგესალმებით ღენშვიდობისა მე მთავარი თემით მთავარ სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდით ეთერშია გადაცემა ჩვენ ნაქვართ გეტყვით რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ 12 სექტემბერს მთავრობის ხდომის დაწყებამდე განაცხადა რომ იხილება პროექტი რომელიც თბილისში აუტისტური სპექტრის მქონე მოზარდებისა და ბავშვებისთვის სარეაბილიტაციო ცენტრის შექმნას გულისხმობთ კერძოდ მისი თქმით სახელმწიფო უსასყიდლოდ გადასცემს მთავარ ანგელოზ გაბრიელისა და პეტრე მოციქულის სახელობის ფონდს მიწის ნაკვეთს რომელზეც ცენტრი 230 ბენეფიციარისთვის აშენდება და მართლაც ეს მოსალოცი ამბავია. ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში უკვე ვისაუბრეთ თუ რა სერვისების მიმწოდებელი იქნება ცენტრი, ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის, მოზარდების სოციალიზაციისთვის მსგავსი ცენტრების არსებობა და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადა თამარ იარაჯულს, შობელს, ამ ფონდის დამფუძნებელს, უფლებადამცველს, ადამიანს, რომელიც წლებია იბრძვის და აქვს მე აღნიშნე რომ ის არის მშობელი და არა მარტო გაბრიელის დედა, მე მგონი ფართო საზოგადოება გაბრიელს ყველა უკვე იცნობს, არა მარტო გაბრიელის უფლებების დაცვისთვის, არამედ ის აკეთებს საზოგადო საქმეს და ყველა შვილისთვის, ანუ მთავარი ჩვენ უკვე გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრეთ იმაზე რომ თავარი არის გუნდური მუშაობის პრინციპი და ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ საუბრობთ თემზე, როდესაც ჩვენ საუბრობთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებზე, აქ მე არ არსებობს, აქ არსებობს ჩვენ და სწორედ თქვენ ხართ ახლა გადაცემაში, რომელსაც ქვია ჩვენ აქ ვართ მსმენელში ავახსენებ, რომ ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-98, 2-92-11-99. როდესაც ჩვენ საუბრობთ რეაბილიტაციის პროცესზე, როდესაც ჩვენ საუბრობთ ცენტრებზე, რასაკვირველია, აქ არ მოიაზრება მარტო თბილისის მასშტაბი, ანუ ჩვენ ვართ მთელი საქართველოს, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ახლა რეგიონებზე, იმიტომ რომ ზოგადად რეგიონებში, ნუ ამ ეტაპზე ჩვენ და სამწუხაროდ არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობაა და მე ბატონო აინტერესებს, შეძლებენ თუ არა ცენტრში არსებული სერვისებით სარგებლობას რეგიონებში მაცხოვრებლის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები და მოზარდები? დიახ, შეძლებენ. ცენტრში არსებს ტრენერის სკოლა, რომელიც გადაამზადებს რეგიონებიდან მოწვეულ ტრენერებს, რომლებიც რეგიონში მომსახურებიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს. ჩვენთვის მოგეხსენებათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონების გაძლიერება და უკვე ყავს საგარეჯოში ჩვენი წარმომადგენელი. ვაპირებთ ყველა რეგიონში ყავდეს წარმომადგენლები და ადგილზე შევძლოთ პრობლემების მოგვარება. რათა იქ მცხოვრებ ოჯახებს არ შეექმნათ პრობლემა და არ მოუწიოთ თავენ სახლების დატოვება და დედაქალაქში ჩამოსვლა. და ისინი მიიღებენ ჩვენ ტრენერების ყველა საჭირო სერვისები. დიახ, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ბავშვებს რეაბილიტაციაზე ვსაუბრობთ და რეგიონებზე, რეგიონებიდან ერთიერო ჩამოდიან დაუშვათ და იქ კურს, რომელიც მათ ეკუთვნით, ამ კურს გადიან, მაგრამ აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, საცხოვრებელი ადგილი, ანუ ძალიან ბევრი, ანუ სახელმწიფო პროგრამა ხო არის მიმწოდებელი პროგრამის, ანუ სხვადასხვა მიმართულებით და მდგომარეობით არ აქვს მნიშვნელობა, ეხა დაუშვათ კონკრეტულად აუტისტური სპექტრი იქნება თუ დაუშვათ სხვა მდგომარეობა. ამ პროგრამას ძალიან ბევრი ვერ ითვისებს იქიდან გამომდინარე, რომ მას არ აქვს საცხოვრებელი ადგილი. და როდესაც ჩვენ საუბრობთ ისეთი ცენტრის მშენებლობაზე, სადაც აი ამას უზრუნველყოფს და რეგიონის მაცხოვრებელ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს შეეძლებათ, რომ ეს სერვისები, მათთვის განკუთვნილი სერვისები მიიღონ, ეს არის სრულიად უფასო. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა და შედეგი და აქვე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ცენტრი აშენდება 2 წელიწადში, ხო, სოფო როგორც 2-დან 4 წლამდე, 2024 წლისთვის უკვე ცენტრი უნდა იყოს აშენებული. უნდა იყოს აშენებული. კარგით, და ჩვენ უკვე გადაცემის პირველ ნაწილში ამ თემას შევეხეთ, თუმცა ახლა მინდა ჩავშალოთ ეს თემა. ძალიან მნიშვნელოვანია გუნდური მუშაობის პრინციპი, მულტიდისციპლინარულ გუნდებს საუბრობ, შობლების როლი. ანუ ბავშვების სპეციალისტებთან ატარებენ რაღაც გარკვეულ დროს, შემდეგ ისინი ბრუნდებიან ოჯახში. ანუ ბატონო, მინდა ისაუბროთ შობლების ჩართულობის მნიშვნელობაზე. ასე ორივეს გისმენთ? დიახ, შობლების ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და არის მნიშვნელოვანი ის, რომ ისინი უკვე ძლიერები. ისინი განიცდიან ყველაზე, ისინი არიან ყველაზე დიდი სტრესში და მათ ჭირდებათ ჩვენ გვეყოლება ფსიქოლოგები, რომლებიც მათ ჩაუტარებენ სხვადასხვა ტრენინგებს და ასევე
ანუ მოხდებით ამ მშობლების რეაბილიტაცია? კი ბატონო, ანუ ინტენსიური მუშაობა მიდის, ანუ გვაქვს ურთიერთობა ყოველდღიური თუ არა, ანუ ყოველ ორ დღეში ერთხელ მშობლებთან და გვაქვს кейსები გარკვეულწილად იმდენი რაღაც სხვადასხვა ანალიზი. კი ბატონო, კი, იმიტომ რომ სხვადასხვა кейსები აბსოლუტურად თამარი არაჯულის кейსი არის ერთ-ერთი, რა ვიცი, ძალიან საინტერესო, განსაკუთრებული და სამაგალითო кейსი. ხო, რამდენი ასეთი кейსი? ანუ სხვა ინფორმაცია და თუ არა მშობლები, მას ვისგან შეიძლება ამოიღოს როლი ინფორმაცია? ყველაზე სწორი მომწოდებლები ინფორმაციული თვალსაზრისით არიან სწორად მშობლები. მშობელი არის ინფორმაციის სწორი მართებული მომწოდებელი და მეორე მშობელმა ყველაზე კარგად იცის თუ რა ესაჭიროება მის შვილს და სწორედ როდესაც შვილის მითითება გათვალისწინებული იქნება და სწორედ მე აღვნიშნე რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები იქნება თუ ფონდები იქნება ძირითადად არის მშობლების დაფუძნებული იმიტომ რომ მათ ყველაზე კარგად იციან ის საჭიროება. და ყველაზე მეტად კივად. ყველაზე მეტად კივად კი და ამ კიდევ მინდა ერთხელ დავაფიქსირო ის რომ სახელმწიფო დღეს მშობლებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს. კი და ამისთვის დიდი მადლობა სახელმწიფოს ნამდვილად ჩვენი გვერდით გომისთვის. ჩვენ ნუ ვსაუბრობთ მშობლების და ოჯახების გაძლიერებაზე და არსებობს რაღაც გარკვეული სტრატეგია ან გეგმა მათი გაძლიერებისთვის ბატონო. დი ახ რა თქმა უნდა, ანუ როდესაც მშობელს ეცნობიერ რომ ქვეყანაში არსებობს ადგილი სადაც მისი შვილისთვის ყველა საჭირო სერვისი ერთ სივრცეში ამოქსეული და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამისთვის ხების მოძიება მათ არ დაჭირდებათ, არ მოუწევთ იმაზე ფიქრი საიდან უნდა მოიძიონ თანხა, ის იქნება ძალიან დიდი ნაბიჯი დამშვიდებისკენ და კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით იმაში, რომ ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ საუბრობთ ოჯახზე, მშობლებზე, მთავარია, რომ შესაბამისი გარემო იყოს და გარემო იყოს ბავშვებზე მორგებული და როდესაც გარემოზე უპირველეს ყოვლისა სიწყნარე, სიმშვიდე, გაწონასწორებულობა, დიახ. კი, ნინო, კი, აუცილებლად, მაგრამ ერთ სივრცეში ამ ბავშვების იმედიანად დატოვება ძალიან მნიშვნელოვანია მათთვისაც და მიეცემათ საშუალება რომ დასაქმდნენ, იცი? კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით. მოდით ახლა ასე ვთქვა, თუ გადავხედავთ ევროპულ გამოცდილებას, ხო, ნუ ნორვეგიული მოდელი არის დაუშვათ საუკეთესო, არ შემიძლია რომ აღნიშნო, ითვალისწინებს პირველ რიგში მშობლების დაუშვათ რეაბილიტაციას, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ოჯახის მშობლების გარეშე, ხო, წარმოუდგენელია, მე ხა თავად ვარ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის დედა, ნუ მე ვერ წარმომიდგენია, რომ როგორ შეიძლება ეს არის ერთ რაღაცა გარკვეული სახით მიჯაჭულობა, როგორ შეიძლება ბავშვი იყოს ოჯახის და ოჯახური სითბოს გარეშე, ხო? მაგრამ ამასობაში იმისთვის, რომ დამოუკიდებლობის კოეფიციენტი არ დაუკარგოთ და არ წავართოთ ამ ბავშვებს, ხო, არ არის საჭირო ეს მიჯაჭულობა და მშობელი უნდა გავიდეს, მშობელი უნდა დასაქმდეს და მშობელი უნდა იყოს აბსოლუტურად რეალიზებული. აბსოლუტურად გეთანხმებით. კი, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია. აქედან გამომდინარე, უპირველეს ყოვლისა, მე პირადად გავიარე ეს გზა მშობელი და გამოვიდეს იმ სტრესული მდგომარეობიდან იმისთვის რომ მოხდეს მისი რეალიზება და დასაქმება, ხო? და აი ნორვეგიული მოდელი ამას საუკეთესო მოდელია, ითვალისწინებს რომ ის კი არა თუ არა რაღაც გარკვეულ მუშაობის პროცესში იგეგმება შეფოთშორის გაცვლა ინფორმაციული ჩამოვლენა და ჩვენთან რაღაცა დაუშვათ ან დაიღალა მშობელი რაღაცა პრობლემა აქვს, ხო? მას სახელმწიფო აძლევს იმის საშუალებას რომ მან დაისვენოს თავის შულთან ერთად და უნაზღაურებს აბსოლუტურად ყველა ხარც. ნუ მე ვფიქრობ რომ ნუ მაგრამ ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე ჩვენი ქვეყნის ანუ თუმცაღა იცი თამასა უნდა იყოს მაღალი, ძალიან მაღალი უნდა იყოს და ჩვენ ზუსტად ანუ ეს გზა უნდა გავიაროთ და უნდა მივიდეთ აი საუკეთესო მდე. კი ბატონო, ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის. დიახ, მიზანი არის ეს და ზუსტად აი ეს ცენტრი, სწორედ აი ეს ამ ცენტრში მოიაზრება ეს ყველაფერი. მშობლების, ნუ რასაკვირველები როს ყოვლისა ეს არის ბავშვებისა და მოზარდებისთვის, მაგრამ ამ პროცესში იქნებიან მშობლები ჩართული. კარგი და ახლა მინდა პრეზენტაციას დავუბრუნდე, მე როგორც აღნიშნე 22 ოქტომბერს გამართება მთავარ ანგელოს გაბრიელისა და პეტრე მოციქულის სახელობის სადაც მოწვეული ბრძანდებით ხალხთანიმა სპადებით. ახლა ძალიან დიდი მადლობა და პრეზენტაცია იქნება მასშტაბური. კი ბატონო, მასშტაბური პრეზენტაციას რასაკვირველია მოხდება, ანუ პეგასის პრეზენტაცია და თავად იმ სერვისების, ხო? აბსოლუტურად იქნება წარმოდგენილი პრეზენტაციაზე პეგასში არსებული ყველა სერვისის ჩაშლა მოხდება და დეტალურად იქნება განხილული. და როდესაც საუბრობთ ანუ დეტალურად განხილვაზე, ანუ მსმენელი იქ დამსწრეს საზოგადოება გაიგებს თუ რაზეა ზუსტად საუბარი. ანუ ჩვენ ევროპულ მოდელზე ვისაუბრეთ, ხო? ანუ თქვენ მსოფლიო სტანდარტს დააკმაყოფილებთ და
კი ბატონო, რა თქმა უნდა, რომ ეს იქნება საერთაშორისო დონის ცენტრი. აუცილებლად ყველა, ანუ სოფლიო სტანდარტების დაცვით, ანუ ამის იქით აღარ არსებობს. ყველაზე საინტერესო მაქსიმალურად ესე ვთქვათ, ჯანსაღი ამბიცია გვაქვს. დიახ, აბსოლუტურად ამბიცია გამაცილებლად უნდა იყოს მართლაც თითიც საჩვენებელი ჯანსაღი ამბიცია მისაღებია და კიდევ რაც საინტერესოა ყველასთვის აბსოლუტურად და ყველაზე ინფორმაციული ეს არის ცოცხალი მაგალითები. თამარი არაჯული არის ცოცხალი მაგალითი. იქ იქნება თამარი არაჯული, ქრისტინა ზამბახიძე, ძალიან ბევრი დრო გაგვჭირდება ამისთვის რომ ჩამოთვალოთ. არა, ჩამოთვლას არ ვაპირებ და ფოტო მასალაც იქნება წარმოქმნილი. ყველაფერი აბსოლუტურად რაც უკეთებია ფონს აქამდე და რაც შეიძლება გაკეთდეს ყველაფერი იქნება პრეზენტაციაზე წარმოქმნილი. ეს იქნება თვალხილული. კი ბატონო, თვალხილული. კარგით. მე რა გადამჩენია, გისურვებს წარმატებებს და კიდე მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ არის ერთი საქმე, ეს არის ჩვენი მთელი საზოგადოების საქმე და ძალიან დიდი მადლობა მესვეურებს ყველა მხარდამჭერ, ძალიან დიდი მადლობა ფონდის წარმომადგენლებს, დასაკვირველია სახელმწიფოს, რომ არა სახელმწიფო, სახელმწიფოს გარეშე ამ მასშტაბის კონკრეტულად ცენტრის მშენებლობა არის წარმოუდგენელი, მაგრამ რასაკვირველია იმასაც დავამატებ, რომ ბევრი პრობლემაა და ისევ აი ესე ძლიერმა მშობლებმა, დიახ, უფლებადამცველებმა, არასამთავრობო ორგანიზაციებმა სწორი გზავნილები უნდა მიიტანონ სახელმწიფომ და ერთად მშვენიერი გზავნილია, ერთად ყველაფერს შეძლებ და მე ისევ გეტყვით, რომ ჩვენ აქ ვართ. დიახთა, მე ყოველთვის მზად ვარ, რომ აი მსგავსი თემები გავაჟღერო და რაც შეეხება გადაცემას, რასაკვირველია ყველა მიმართულებით საუბრობთ, რაც შეეხება შეხვედრის მოწვევისთვის ნამდვილად და მინდა თქვენი ეთერის საშუალებით მიმართო სრულიად საქართველოს მოსახლეობას და მინდა მოუწოდო, რომ გავერთიანდეთ და ერთად ავაშენოთ ბავშვების მომავალი. კი ბატონო, მშვენიერია ერთად ავაშენოთ ბავშვების მომავალი და ამ სიტყვებით მე დავასრულებ ეთერს, კონკრეტულად ამ გადაცემას. ძალიან დიდი მადლობა. ჩემი სტუმრები იყვნენ ფონდის წარმომადგენლები სოფიო ფრანგიშვილი, ვატო ბარათაშვილი. გისურვებთ წარმატებებს, წარმატებულ პრეზენტაციას და მე ყოველთვის გელოდებით. მოკლედ მე კი მსვენელს არ ვემშვიდობები, რადიო მედის დღის არხი განაგრძობს მოუწყებლობას 5 საათამდე თქვენთან ერთად ვარ, ისევ თავარი თემებით, თავარ სტუმრებთან ერთად დროებით, მალე დაგიბრუნდებით. უყურებთ, მაგრამ ვერ ხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა, დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართო მასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. Нино Меонаргиастан ერთად. ჩვენ აქ ვართ.